უძვირფასეს ბასას და მის რუბრიკას იმედის ციგნებს. დიახ. გამარჯობა მომხდარი. ბასა, დილამშვიდობს. სულ შუა დღეში გეუბნებდეს ცა. გეუბნებით და დღეს დილამშვიდობს. დილამშვიდობის. სათხარში გამაგებია. მე გასული ვიყავი. მართლა? მართლა ჩავედი ამავე. მივესალმე ჩვენს მაყურებელს, მრავალჯერ გეუბნებდეს ცა. აი ეს. მუმლი მუხასა და ლილეოსი დღეს დილით ხვდები დილამშვიდობის. ჩვენ საუბრობთ და ვისაუბრებთ დღეს საინტერესო ციგნების შესახებ. პრინციპში ჩვენთან სტუმრად არის ელჩი. ელჩი ვეძახემი ადამიანს, ვინც თარგმნის ჩვენთვის კითხველისთვის უცხოური ლიტერატურას, უცხოური პიესებს, პოეზიას, პროზას და აი ჩვენთან არის ელჩი ქალბატონი მანანა ანთაძე, რომელსაც მინდა ვთქვა შემოგზანდეს სტუდიაში. ქალბატონ მანანა, მოგზანდით თუ შეიძლება. დილამშვიდობის, დილამშვიდობის. მოგზანდით. ვიხარია რომ ჩვენთან ჩვენ ძალიან. ვინმე წარუდგენია თქვენთან როგორც ელჩი? არა. გამიკვირდა რომ გავიგონე. ხო კარგია. არა, შევარდნაძე სხვათა შორის თავის დროზე რომ მე რო ასეთი ელჩი მყავდეს ქვეყანაში, რაღა მიჭირსო. ხედავ, მაინც ბძენი იყო შევარდნაძე. ჩვენ ვისაუბრებთ რამდენიმე ციგზე, მაგრამ მიუხედავთ აი ყველაფერსა, რაზეც მე ხა ჩვენ ვისაუბრებთ, რასაც ვისაუბრებთ, ქალბატონ მანანას წინა კვირას ჩვენ ვისაუბრებთ ორ ციგზე, ეს არის სირან დე ბერჟერაკი და დონ ჟუანი და აღმოჩნდა რომ გამოგვრჩა თარგმნელი. აი ეს. აი ქალბატონ მანანა თურმე არ გვხსენებია და მინდა გამოასწორო ეს შეცდომა, იმიტომ რომ ქალბატონ მანანას თარგმნილი სირან დე ბერჟერაკი და დონ ჟუანი არის ქართული პრინციპში ქართული თარგმანის მარგალიტები ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ საინტერესოა რომ მიძღნა ბატონი მიშას. კი ბატონ, ბატონი მიშასთვის 100 წელს თავს აღნიშნავთ წელს. არა, თავის დროზე მიძღნა, ერთი დათო დოიაშულმა მიუძღნა. დიახ. მეორე. კარგი, ამის გარდა დავიწყოთ ნელ-ნელა, ჩვენ გვაქვს თარგმანი ახალი წიგნი, ეს არის აი ესე გამოიყურება უილიამ შექსპირის ქარიშხალი. ეს არის შექსპირის ბოლო პიესა, როგორც ამბობენ, ყველაზე სხვაში ბეძანიერ წავიკითხე, უფრო მეტი წავიკითხე ამ პიესაზე, ვიდრე თავად პიესის ფორმა და ზომა. ამბობენ, რომ ყველაზე ნუ ზოგი ამბობს, რომ დასრულებულია, ზოგი ამბობს, რომ დაუსრულებელია, ზოგი ამბობს, რომ რაღაც კომპრომისია წასული ავტორი, ზოგი ამბობს, რომ ნაჩქარევად არის, არაფერი ახალი არ არის ამ პიესაში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ პიესაში არის ამბავი, რომელიც ვითარდება ერთ პატარა კონძულზე და ეს პიესა არის, რა თქმა უნდა, როგორც შექსპირის ჩვევია სიყვარულზე, თანაგზნობაზე და მიტევებაზე, შეიძლება ასე ვთქვა. აუცილებლად მიტევებაზე. მიტევებაზე. ამ პიესის თარგმანი ჩვენ გქონდა თუ არ გქონდა, ქალბატონ? როგორ არა, ვახტანგ ჭერლიძეს აქვს შესანიშნავი თარგმანი. მაგრამ გვაქვს ახალი თარგმანი, ახალი გამოცემა და მინდა პირველ კითხვა დავუსვა ქალბატონმა, რატო თარგმნით ხელახლა? სანამ პიესას გადავთ, ხელახლა ნაწარმოებებს და საჭიროა თუ არა ახალი თარგმანი თუ კერტხელ არსებობს. მე ვფიქრობ, რომ კი, იმიტომ რომ დედანი არ ძველდება, დედანი მარადიულია, მაგრამ თარგმანი ძველდება. ყოველ დროს ენა იცვლება ძალიან სწრაფად, ნუ 10 წელი როგორც ამბობენ, აი კახამიცის განსაკუთრებით თეატრში სცენიდან უკვე 10 წლის წინანდელი ტექსტი ცოტა რთული მოხდა. თქვენს თარგმანში, თქვენს ენაში მოძრაობა ძალიან სასიამოვნოა. აუ, დიდი მადლობა. უღრესი მადლობა. ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც ჩვენმა მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ როდესაც ჩვენს სახლებში წიგნის თაროზე დევს წიგნები, ძველი თარგმანი, ძველი გამოცემული თარგმანი და არა თქვა კლასიკა ქართული, ან თუნდაც თანამედროვე, ვიცოდეთ, რომ ეს თარგმანი შეიძლება მომავალი თაობისთვის წასაკითხი. ცოტა ძველი იყოს. ცოტა ძველი იყოს. კი. და ყოველდა ამიტომ ჭირდება ახალი თარგმანი. სასურველია, რომ იყოს ახალი თარგმანი. ვისაც დედანში არ შეუძლია. და ჩვენ გვაქვს ახალი თარგმანი პიესა ქარიშხალი. მაგრამ ამიტომ არ არის ეს ახალი თარგმანი, ბასა. დიახ. ჩვენ ვილაპარაკეთ, მე გითხარი, რომ ბატონ მიშას დარჩა ხუთი პიესა. ხუთი კედელზე, კედელზე. კარგი, დავიწყოთ ამით. აი, აქედან დავიწყოთ. კი ბატონო. ხუთი პიესა, რომელიც უნდოდა თუ ჩამოთვლი ამ პიესას. ეს არის ალუბლის ბაღი, სირან დე ბერჟერაკი, აქ გვაქვს დონ ჟუანი, დადგა, გვაქვს, ეს არის ქარიშხალი, ხალხის მტერი და ხალხის მტერი, არა გვაქვს და ეთერიანი არა გვაქვს. ეთერიანი არა გვაქვს, ხო. მე ყველა ოთხივე მივხვდი რატომ? რაღაცა არა აერთიანებს ამას? აბა რა აერთიანებს? მაგრამ აი ეთერიანი ძალიან გვიან მივხვდი. ანუ სირან დე ბერჟერაკს, ალუბლის ბაღს, ქარიშხალს და ხალხის მტერს აერთიანებს. გამოთხოვება.
ყველა პიესა, აი იცით რომ რეჟისორს ხო აქვს რაღაცისთვის დადგმის სურვილი, ხო? ბატონ მიშა სუფიქრობდა რომ ეს იქნება ჩემი ბოლო პიესა, აი ალუბლის ბაღი. დგამდა 82 წლიდან დგამდა. მე რამდენჯერმე მიუბრუნდა, მაგრამ წერს რომ ალბათ ვერასდროს ვერ დავდგამ. ეს იყო მისი გამოთხოვების სურვილი. Zustat igive aris sva alublis baghi ar ari marto gamotkhovebis piesa karishkhali aseve es ari gamotkhoveba karishkhali aris shakespeare's gamotkhoveba tavis did siqvarultan teatrtan ano da bolos mitevebis gznobit romelsats iziarebda batoni misha ეს ძალიან საინტერესო ტანდემი არის როდესაც ხელოვანი ცდილობს თან დაემშვიდობოს, თან ყველას ყველაფერი მიუტევოს. ანუ ამითი არის ერთი გამორჩეული შექსპირის ეს პიესა სხვა პიესებისგან, რომ ემშვიდობება. ემშვიდობება. ეს არის ბოლო პიესა, ის ემშვიდობება თეატრს, მაგრამ არის ერთი უცნაური ფაქტი, რომელიც ფაქტიურად არავინ არ იცის. ეს არის მე-17 საუკუნის დასაწყისი. Da am piesas khuya Shakespeare's amerikuli piesa. Ai amerikuli piesa, es sastauli, ai saotsari faktia, imitoro es is droa rotsa Amerikis aghmochena ari, misi kolonizatsia iqeba da mitumeta Shakespeare-tan amerikuli ambavi zal es zalian ekhlakhans aghmovachine me tviton da ratom. Ak ari siujeti აგებული ზუსტად ამერიკის კოლონიზაციიდან გამომდინარე ფაქტზე. როდესაც ჯეიმსი გახდა მეფე, ელისაბედის მეორე, რომელიც დიდხანს მეფობდა და რომელიც ბატონობდა წლებზე და მსოფლიო ფაქტიურად დაუქვემდებარა ბრიტანეთს, ჯეიმსმაც გააგრძელა ეს პოლიტიკა და გაუშვა სამი გემი ხალხით დატვირთული ამერიკაში, რომ ისინი იქ დასახლდებოდნენ და დაიწყებოდა კოლონიზაცია. ჩავიდნენ დაარსეს ჯეიმსტაუნი, ჯეიმსის სახელობის და ერთი წლის შემდეგ და დაბრუნდა ორი გემი უკან. წავიდა სამი გემი, დაბრუნდა ორი გემი. გავიდა ერთი წელი და მოხდა უცნაური ამბავი, რომ იმ ჯეიმსტაუნის ყველა მოსახლე გარდაიცვალა. ზოგი შიმშილი, ზოგი ვერ მოერგო, ზოგი რაღაც გაუგებარი დაავადებით. და მესამე გემზე თქვეს ამ ჩამოსულებმა რომ ის დაიფშხნა გზაზე რომელიღაცა კლდოვან კუნძულზე. მაგრამ ერთი წლის მერე ეს მესამე გემი სახსალამათი მშვიდობით დაბრუნდა. აღმოჩნდა რომ ეს იყო ბერმუდის სამკუთხედის ამბავი. ბერმუდის სამკუთხედში მიემსხრა მართლაც კლდეს, დაზიანდა გემი და შემდეგ გავიდა დრო ნელ-ნელა იმ ერთ წელიწადში აღადგინეს ეს გემი. ისიც ხო დატვირთული იყო ხალხით. ისინი დარჩნენ ბერმუდის ამ პირველი მოსახლე ბერმუდის კუნძულებზე არის ჯეიმსის მიერ ამერიკაში კოლონიზაციისთვის გაგზავნილი ხალხი. და რა იყო ყველაზე საინტერესო, ხო ისინი ხო დაიღუპენ იქ შიმშილით და საშინელი მდგომარეობით. ეს აღმოჩნდა სამოთხე, არაჩვეულებრივი, ნოყიერი ნიადაგით, ძალიან კარგი ტყეებით, ლამაზი პეიზაჟით. ყველას ბერმუდის სამკუთხედი ძალიან ცუდ ასოციაციასთან არის, ბევრი გემია გარშემო ჩაძერული. მაგრამ ასე არ არის, ეს ულამაზესი ადგილია, იქ მშვენიერი ქალაქებია და ხალხი ძალიან ბედნიერად ცხოვრობს. და ეს ისტორია დაედო საფუძვლად. ეს ისტორია დაედო ბერმუდის სამკუთხედში ხდება მოქმედება. პროსპერო არის რომ გააძევეს ბრიტანეთიდან, აღმოჩნდება ბერმუდის ერთ-ერთ კუნძულზე და იქ ხდება კარიშხალი გემის დაღუპვა და ასე შემდეგ. ეს ფათაშორის ასე ხლა გადის ეკრანზე, ეს არის შემთხვევით ვიპოვე, ეს არის 5-7 წუთში მოყოლილი კარიშხალი. ანიმაცი, კი, ბავშვებისთვის. ანიმაცი. და ეს მეფე, რომელიც განდევნილია, რომელსაც ქალიშვილი ყავს, აქარის ეს სული, რომელიც ემსახურება და 5 წუთში არიელი. არიელი 5 წუთში ბავშვი იგებს, აი ამ ბავშვს
შვილი, რა კარგი რამე. ეს არის ძალიან კარგი ფორმა. ხო, კარგი ფორმაა. შემდეგ უკვე, აი ეს მონა, პროფილის კალიბანი. კალიბანი და შემდეგ უკვე ბავშვი. მაგრამ მე ჩვენი კალი, აი ნახეთ ზუსტად ჩვენი კალიბანი არის ახლა ილუსტრატორის მიერ. ილუსტრატორ ამ ეკრანზე გადის. ეხლა რა შეიძლება აი მეორე მეორე წიგში ილუსტრაციებს. ეს არის მართლაც აი ჩვენ გვაქვს კადრები, შეგვია შავთეთრი ილუსტრაციები ახლავს თან წიგს. მოდი ორი სიტყვა ხატვარზე თქვა და გადავიდეთ სხვა წიგში. ჯერ წიგზე მინდა გითხრათ, რომ აი ეს ილუსტრაციები ამ წიგში მე ძალიან მომწონს. ეს არის უნიკალური თანამედროვე ილუსტრაცია შექსპირის, რომელიც კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ შექსპირი ძალიან თანამედროვეა, ახალგაზრდასაც აძლევს ინსპირაციას და უსასრულო ნახეთ რა კარგი კალიბანია. Ну აი არაც ამ მხატვარმა უკვე შეკვეთა მიიღო შემდეგ ორ წიგნზე. რა ქვია გაგვაცანეთ? ელენე, ასე წერს, გვარი არა აქ. ელენე. წარმატება უსრო ელენეს. გადავიდე შემდეგ წიგნზე. წარმატება უსრო. არა, წიგზე მინდა გითხრათ. აა, კი ბატონო. არ არის საჭირო გააგზავნო თურქეთში ან ბულგარეთში ან სადმე, ბასა დაიკავე წიგნი და ვნახოთ. ეს არის სეზანის დაბეჭდილი. აა, რეკლამაც არის, ხედა? აი, ეს არის სეზანის დაბეჭდილი წიგნი. ძალიან დიდი მადლობა სეზანს და ძალიან დიდი მადლობა ბესო დანელიას, რომელიც უნიკალური დიზაინერია წიგნის. წიგნი არის ორ ენაზე, გვერდით არის დედანი, ინგლისური ტექსტი. ყველა შეუძლია, ამდენი ინგლისური ყველა მიცის, რომ იქ ჩაიხედოს. ყველა შეუძლია თავისი ვარიანტი ფიქროს, არა მხოლოდ ის, რაც მე შევთავაზე. და ეს ძალიან სახალისო წიგნია ნებისმიერი მკითხველი. არა მარტო ამ წიგნის გამოცემას. აა, ვიცი რომ პანდემიის გამო გადაიდო, ხო? პრეზენტაცია, ხო? ჩვენ ვაპირებდით ოქსფორდის უნივერსიტეტთან ვიყავით მოლაპარაკებით. არა უშო, მაგრამ დავამარცხებთ მალე ამ პანდემიას. არ ვიცი. კი, კი, დავამარცხებთ. არის კიდევ ერთი თარგმანი, რომელიც ასამ თუ თქვა, ესე იგი ეგრე იქნება. მეტი არა ისეთი ხალხი ამბობს. ახლა მე მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ წიგნი, რომელიც არავის არ უნახავს. ეს არის უნიკალური წიგნი, რომელზეც მუშაობდნენ ქალბატონი თამარ გოგოლაძე და ნინო მინდიაშვილი. დაიბეჭდა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში ძალიან პატარა ტირაჟით. და მე ვიცი რომ თეატრალურის ბიბლიოთეკას უნდა ქონდეს და დიდ ბიბლიოთეკებს. ეს არის ალუბლის ბაღის შესახებ ყველაფერი. ოი, რა საინტერესო. აქ არის ყველა თარგმანი. მე ვიცოდი შალვა დადიანის ფლივიძის, ხო? ფლივიძის და ნუ მე მეფთარგმნე. მაგრამ ყოფილა მანამდეც სონა ციციშვილის თარგმანი, რომელიც არავინ არ იცის, რატო ითარგმნა როგორც ლიტერატურა თუ როგორც სადადგმო. და ამის გარდა აქ არის მთელი მასალა ალუბლის ბაღზე. ალუბლის ბაღზე, ავტორზე და რაც მთავარია, აქ არის მიხეილ თუმანიშვილის იმპროვიზაცია ალუბლის ბაღის თემაზე, რომელიც დადგმაზე მეტია. ეს მისი ინტერპრეტაცია და ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასია. ასე რომ მე მადლობა მინდა უთხრა მათ, ვინც ეს წიგნი გამოსცა. ძალიან დიდი მადლობა. რო აი ესეთი წიგნი არის. აი ნახეთ, რაზეც საუბრობდით, 4 თარგმანი გვაქვს ალუბლის ბაღის და მართლაც კარგი ნათელი მაგალითი იმის, რომ ერთი ძალიან კარგი მაგალითია, როგორ იცვლება. როგორ ვითარდება ენა და როგორ იცვლება ენა. ბატონი ნიშად გამდა მიხეილ ქლივიძის თარგმანით. ეს არის 80-იანი წლების დასაწყისი. დაბეჭდა მიხეილ ქლივიძემ შესანიშნავი პოეტური თარგმანი და ბატონი ნიშა ამით გამდა. ნუ პოეტურია ცოტა, აი ესეთი ლირიკა. ამაღლებულია ენით. ამაღლებულია შედარებით. მე როდესაც ბატონი მიშა გარდაიცვალა და გოგი მარგველაშვილმა ახლა გადის ნაცხოვრები ჩვენს ეკრანზე, დიახ. აა, გოგი მარგველაშვილმა დაიწყო მუშაობა. ჩვენ ჯერ მე ლიტნაწილი ვარ თუმანიშვილის თეატრის და სულ მუშაობ ტექსტზე. დავიწყეთ რაღაცის წორება, მაგრამ მე ხვდით რომ სულ სხვა ტექსტი გვინდა. გოგი სულ პირდაპირი, ცოტა ზოგჯერ უხეში. დიახ. ყოველგვარი შელამაზების გარეშე და გავაკეთეთ ახალი თარგმანი. კარგი, კაპტომანე. ეს გოგი მარგველაშვილის სპექტაკლია. ხო. აა, ცოტა დრო დაგვჭა, მაგრამ კიდე გვაქვს ორი წიგნი. აა, ეს არის დონ ჟუანი, აი ესეთი გამოცემა არის, ბროშურა დონ ჟუანი. მე მირჩენია. აა, ცირანო და დავით. ხო, კარგი. კი, იმიტომ რომ აი ეს ალუბლის ბაღი ცალკე არის გამოცემული. კი ბატონო, მაკბეთს რა შეეხება დღეს არ საუბრობთ მაგაზე. ესეც კალბატონო არის. დონ ჟუანზე იყოს თუ გინდათ თუ რა. კარგი, იყოს ცირანო ბეჟერა. კი ბატონო. არა, იმიტომ რომ დონ ჟუანთან დაკავშირებით მე მინდა ერთი რამე. აბა თქვათ ერთი რამე. დარდი გაგუზი დარდი არა, ჩემი ძალიან კარგი ემოცია. ბატონმა მიშემ შემიკვეთა. დონ ჟუანი გვინდა გავუშვა. დონ ჟუანი.
როდესაც ის კინომსახიობთა თეატრში აპირებდა და მე ჯერ არ ვიყავი, მე მოსკოვში ვიყავი, ანიქსთან ვიყავი დრამატურგის უმაღლეს კურსებზე წერდი დისერტაციას, მაგრამ მთხოვა რომ გამიკეთე დონ ჟუანის თარგმანიო. მე ყველა რეჟისორს განსაკუთრებით დოის, კახა იცი შენ როგორ უყარს დოის ინტერპრეტაციის კარგად ჩამოყალიბება გიჟდები დოისთან მუშაობას და მენატრება უნდა გითხრა. მალე, მალე. ხო, იმედი მაქვს. ყველაზე მეტი ისეთი მუშავია დოისთან, ყველაზე მეტი პიესით. და უთხარი ამიხსენით მე, აი თქვენი ინტერპრეტაცია პიესის, რომ თარგმანის დროს რა თქმა უნდა იფიქრო. აი დღემდე მიყვირს პირველი ფრაზა, რაც მან მითხრა. აი თეატრთან ხართ ახლოს და ბატონი მიშა მეუბნება. ფარიკაობით დაღლილი დონ ჟუანი შემოდის სცენაზე. აი მე ვიფიქრე, ეს რა ინტერპრეტაცია. აი მე მივხვდი რომ ის არის მებრძოლი, ის ებრძვის ყველაფერს, ებრძვის საზოგადოებას, ებრძვის მორალს. აი მზად არის რომ არ შეეგუოს. ამან გარდა იმისა რომ ეს ბრძოლის ჟინია, ამან მოიტანა კიდევ ის რომ დონ ჟუანი აი რაღაც სხვა ტემპო რიტმში ცხოვრობს და პიესის რიტმიც და სპექტაკლის რიტმიც. იქ ნელი რიტმი აქვს, მოკარნახეს, ნელა გამოდის, ამოწმებს თეატრს, ყვება სევილიურ ქრონიკას, მაგრამ თვითონ მოქმედება ზუსტად მიდის ფარიკაობით დაღლილი დონ ჟუანი შემოდის სცენაზე. ეს იყო პირველი. ეს არის 91 წლის 21 ივნისს შედგა. ამის შემდეგ მივედი მე თეატრში, როგორც ლიტენ. მე მახსოვს დედაჩემმა წამიყვანა ამ სპექტაკლზე. დონ ჟუანზე და მანდ შემიყვარდა თეატრი. ეს იგი წარმოუდგენელი ემოციის სანახაობა. თამაში. თამაში ეს ზურა თამ ზურას ნაწილი ვნახე მე მაშინ ზურაყებში და თამაშობდა. ჯერ ზურა არ იყო, მაგრამ მურმანი იყო. მურმანჯინო. მე ნახე ზურა თამაშობდა. მაგრამ მე უკვე ზურა თამაშობდა. აი ეგ ნახე და ამირან ვენაშვილი ნუ წარმოუდგენელი генერ დუეტი იყო, ხო? აი რაღაც ემოციის, ფიქრის, რა ვიცი, სიყვარულის და ყველა თეატრი რაც უნდა იყოს, ეს ზეიმი რაც იყოს სცენაზე მართლა ის. ფასა ბატონი მიშა სულ ამბობდა რომ ბავშვობა არ დაკარგოთ. აი ბავშვობაში დარჩით, პიტერ პენი რა ათას რაღაცას ამბობდა და რატომ? იმიტომ რომ თეატრი ეს არის თამაში. აი როგორც ბავშვი გულუბრყვილო თამაშობს, ჯერა უნდა და ვერ მოშორდება. უპირობოდ უპირობო და ბედნიერების განცდით თამაში. როდესაც შენ კარგად თამაშობ, გარეშესაც უნდა რომ ჩაერთოს. აი მაყურებელი მარტო მაშინ ერთვება. კახა დამეთანხმე ხო ასეა რომ აი როცა გატაცები თამაშობ, მთელი დარბაზი შენთან ერთად არის ჩართული ამ თამაშში. შეიძლება კიდევ ერთი წუთიც დავკარგოთ დონ ჟუანს და ვთქვათ რატომ გახდა ეს მითი, წინასწარმსაც ვკითხეთ და თქვენც მინდა გითხოთ ასეთი პოპულარული, რომ დროს და საუკუნეებს გაუძლო. რა არის ამ დონ ჟუანში ისეთი, რომ ამდენმა ავტორმა ეს მოლიერს უნდა გითხოთ. ამდენმა ავტორმა შექმნა. არა, თვითონ მოლიერის დონ ჟუანიდან წამოვიდა ასე მაშინ. სევილიური ქრონიკა ერთ სახოვან დონ ჟუანს გიყვება. მექალთან ეს ჩვენ ამერიკაში რო ვიყავით გასტროლებზე რეცენზია წერს. ეს რა დონ ჟუანი გვაჩვენესო? მეო ვიცოდიო რომ ეს ძალიან ცუდი კაცია. რო შეხვდება ქუჩის მეორე მხარეს უნდა გადახვიდეო და ამა თუ გმირიყავთო თავდებოდა იმით რომ კი ყავდა კომანდორი დონ ჟუანს, მაგრამ მე სცენის სიღრმეში დონ ჟუანი ნავში ჩამჯდარი დროშით, ხელთეთრი დროშით როგორც მარადიული გმირი მარადისობაში მიდიოდა. აი გმირი იყო. ეხა არ ვამბობ რომ ის ძალიან კარგი კაცი იყო, მაგრამ მასში გაერთიანდა ძალიან ბევრი საპირისპირო რამ. აი ეს იყო თორე მოლიერმა შექმნა ზუსტად, იცით მოლიერი რა ყაიდის მწერალია და საზოგადოებრივი და რა შეხვდა მოლიერს შემდეგ ამ პიესის და სხვა პიესის თავი. ეგ უკვე გრძელი ისტორია მასა და მაგის დრო ეხა. მოლიერზე როცა გადავალთ ცალკე მას რა გადახდა მოლიერს მაშინ დელ საფრანგეთში. კარგი. მე მგონი უკვე ჩვენ დროცა არა. გვაქვს დრო, არა, როგორ არა, შემოვინახე ყველაზე ყველაზე გემრიელი ესე თქვა პიესა, ეს არის სირამ დე ბერჟერაკი, ქალბატონ მანას თარგმნილი. ეს აი კახაზის აქ რომელიც თამაშობდა დე ვალვერს ტექსტი გახსოვს კახა ისე რა ხო? ყოველ შემთხვევაში შენ ბედავდი და სირანოს დუელში იწევდი, რომელიც სავალალოდ დავდა. შეგვიძლია გავახსენოთ ჩვენს
ჩვენს ვაყურებელს სიუჟეტი რა ხდება, ვინც ახლა ჩაგვერთო რა ხდება. ვინ არის ლეონ დებერჟერაკ ხომოდით? როგორი რა კაცია, როგორი პიროვნებაა და შემდეგ გადავალთ უკვე რა წერს ის და რა უძღვნის თავის შეყვარებულს. სირანო დებერჟერაკი არის რაინდი. სიყვარულზე შეყვარებული. დიახ. სიყვარულზე შეყვარებული. მართალია იქ როქსანა ამისი პიროვა, მაგრამ დათო დოიაშვილმა აი ზუსტად იმის გამო რომ ეს არის სიყვარულზე შეყვარებული ადამიანი სცენაზე გვიჩვენა ხუთი იყო ხო ხუთი როქსანა არა ერთი კონკრეტული ქალი არამედ ხუთი სხვადასხვა როქსანა სხვადასხვა დროს სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვა გარეგნობით არისო პრობლემა მაგრამ სიყვარულის საგანი და წერილები აი ამ როქსანას მიმართ წერილები რომელიც თუმანიშვილისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფორმა იყო არსებობის და ყველა მიცის ის რამდენ სატრფიალო ბარათს წერდა თავის როქსანას ანუ თეატრს და იწყებოდა მე შენ მიყვარხარ თეატრო აი ყველანაირი ცარიელი სავსე სასტიკი ნუ ძალიან ბევრი წიგში წერია წერილებში წერია და ყველგან არის ეს ყველაფერი. თქვენ ჩვენ საუბარში თქვენ თქვით რომ ოდესაც რეჟისორი გიკვეთავს პიესას, ეს არის ერთგვარ შეკვეთა და მისი ხედვით დაწყებული ენის სტილისტიკი დამთავრებული სამხედველობით უნდა გაითვალისწინოს. ამ შემთხვევაში დოიაშვილის გა რა შეკვეთა იყო? აუ დოიაშვილი არის ყველაზე საინტერესო შემკვეთი. ეხლა მე რო დავიწყო იმის მოყვარულ. მე მგონი ამბობდი ყველაზე საზიზღარი. ყველაზე საზიზღარი შემკვეთი. იცით რა თუმანიშვილზეც მასე ამბობ. ვიღაც ამბობს რომ საშინე ეროსი ეძახო და პინოჩეტს. წარმოგიდგენიათ მიხეილ თუმანიშვილი პინოჩეტი აქ არის რომ შემოგდო იკითხოთ. აი დოიაშვილი ჩემთვის არის ამოუწურავი შემოქმედი. ეხლა ვერ მოგიყვებით ყველაფერი იმას, რასაც ის მე მეუბნებოდა ვიდრე დავიწყე თარგმანზე მუშაობა. ოღონდ მე დავინახე სპექტაკლი. მე დავინახე მისი სირანო. მე დავინახე მისი პერსონაჟები და მისი იდეა. თავარი უკვე გითხარით ბასა, რომ ეს არის სიყვარული. რაინდის სიყვარული. და როქსანას მიმართ. ანუ სიყვარულის მიმართ მისი სიყვარული. რომელიც მთელი ცხოვრება გრძელდება. მთელი ცხოვრება სიკვდილამდე და კვდება ამ სიყვარულს. მოდით სანამ ჩვენ მონიშნული მაქვს ერთი ეპიზოდი რომელიც მინდა წავიკითხო ასე ვთქვა და კაბოტორ მანას თხოვრო წაიკითხოს თავის თარგმანი, მაგრამ მანამდე ერთი პატარა დეტალი მინდა გკითხოთ ეს პიესა არის ლექსად დაწერილი? და მოგეხსენებათ სად პიესის თარგმნა ჯერედ როგორი ძნელია რომ ყველა პერსონაჟი თავის ხასიათს მიანიჭო ენით თარგმანში და შემდეგ ლექსად რო გარიგო ეს როგორი შექსპირი ლექსია და ეს ლექსია ეს ინგლისური ლექსი ამ შემთხვევაში ფრანგულიდან არის არა ეს არ გამიკეთებია მე ფრანგულიდან მე დედანი არ ვიცი მე მქონდა სამი ინგლისური თარგმანი ორი რუსული თარგმანი და მქონდა ფრანგული ფსკარედი და აი ფრანგულის ვინც გამიკეთა ფსკარედი ის მიკითხავდა ტექსტს რომ აი ეს მუსიკა ინტონაცია ლექსი ყოფილიყო და დონჟუანიც ასე მე დონჟუანი ფრანგულიდან არ გამიკეთებია შექსპირის შემთხვევაში შექსპირის შემთხვევაში კარგად ვარ. სირანო. მე ძალიან კარგად. იცით რა, უცნაურია, ენების ნიჭი არა მაქვს საერთოდ. ვერ სწავლობ უცხო ენას, აი გებიცებით, გულახდელად გეტყვით, მინდოდა ფრანგული დავიწყე, მაგრამ ვერ ვისწავლე, მინდოდა იტალიური ვერ ვისწავლე და ინგლისური რატო ვიცი? მე ჯერ ძალიან პატარა ვიყავი, სკოლაშიც არ დავდიოდი, რომ ბებიაჩემმა თბილისში იპოვა ინგლისელი მოხუცი ქალი, რომელიც ჩვენთან დადიოდა და ენას მასწავლიდა. მე ენა ვერ ვისწავლე მასთან და ხა ბუნებ წერა არ ვიცოდი, კითხვა არ ვიცოდი არაფერი, მაგრამ ენა ვიგრძენი. აი ენ როგორც ქართულს სწავლობ ბავშვობიდან გაუცნობიერებლად და მე ენას სწავლობ უკვე სიტყვებს, გრამატიკას, რაღაცა. აი ასე დარჩა სამუდამოდ ინგლისური. და ეს ის ინგლისურია, სადაც გამოსული. ეს ძველი ინგლისურია, მაგრამ უკაცრავად ინტუიციით ვიცი. და ესე იგი, ცალკე ლექსიკონია გამოცემული შექსპირის შექსპირიდან.
Shakespeare's სიტყვების, რომელიც უკვე 400-500 წელია, თითქმის ახალთაობა როგორი იგებს, ხო და შორს საინტერესოა. იცით რა, ამ ლექსიკონით, იმიტომ რომ იქ არის სიტყვები, დღესაც რო ეხმარება, უკვე მაშინ სხვა მნიშვნელობით იყო. ამიტომ ლექსიკონი აუცილებელია. კარგით, ესე იგი, ჩვენ დაუბრუნდეთ მაშინ, მოდით რამდენიმე წუთი დაგვრჩა ედმო როსტანის პიესა სირანო. ხალი ხო, ხალი ხო. არა, არა, უშავს, უკვე ცოტა დაუჩანდა. მოიწვით. სახებები ესე არის, ხო, როდესაც ბოლოს სპექტაკლი ბოლოსკენ მიდის, უკვე ცოტა დაგვრჩა და მოიწვით. კარგი. კიდე ცოტაც. სირანო, ესე იგი, ვეც ვეთანხმები. მე წამაკითხე სათვალე უნდა გავიკეთო. ვეც ვეთანხმები დათო დოიაშვილს და კაბოტონ მანანთაძეს, რომ ეს არის პიესა სიყვარულზე. ეს არის სიყვარული. და მოგეხსენება თუ ინც არის ის სირანოს უყვარს კალბატონი და ასე ემშვიდობა ქართულად კალბატონ მანისეულ თარგმანში სირანო თავის შეყვარებულს. ჩემო როქს, მოდი თქვენ რო წაიგეთ. არა, შენ დაიწყე, შენ კარგად გიყვარს. ჩემო როქსანა, უნდა გამიგო ეს უეცარი გამოთხოვება. ახლა განაგზე თქვენ. ხომ, კარგი. და რადგან ბოლო წერილს გიგზავნე, მხოლოდ სიმართლე მომეთხოვება. ნუ თუ ვერ ხვდები, ეს მე ვიყავი გზნობების ალში რომ გაგახვიე. მე შენ მიყვარდი და ამიტომაც გთხოვმა პატიო, სიტყვები თაუბრო რომ დაგახვიე. მე დღეს მოვკვდები. ნამდვილად ვიცი, შენს თავს მაშორებს ყოველი წამი. უნდა შემინდო ეს სიყვარული, რომლის გამხელა ვერ მოვასწარი. ჩემო როქსანა, ისე მივდივარ, ვერც კი გითხარი ჩემთვის ვინახარ. ისე ვკვდები რომ ახლაც არ ვიცი, რატომ მიყვარხარ, რისთვის მიყვარხარ. და აი ბოლოს, როდესაც ამბობს რომ მე მკვდები და ეხლა მიმაქვს თან ჩემთვის ყველაზე ძვირფასი, როქსანას გონია რომ ის იტყვის შენი სიყვარული. ამას არ ამბობს. სირანო ამბობს, ჩემი ღირსება. კიდე ერთი ადგილი გაქვთ მონიშნული, ეგეც არა, არა მაქვს მე. ძალიან. კიდე გაქვთ. ჩვენ გავაფხთ მაშინ პატარა საიდუმლოს, რომ როდესაც ვემზადებოდით ტელეფონით საუბრობდით, მოგეხსენებათ ყოველ თქვენ. და ბასამთხოვა რომ წამიკითხა ლექსები. ყოველთვის დაკეთილი. იმდენი ეპიზოდი წამიკითხა, რომ ესე მონუსხული უსმენდი, ეს რა ქვია, თქოს, ერთი წავკითხე. გავაფხება. ისეც ვილაპარაკო. ერთი წუთი, ამის მერე ერთი წუთი კონკურზე ვილაპარაკო, დიახ. კარგი. კარგი მომეწია. და წამა. აი მე ღმერთო ჩემო. და ჩემოც მომაკითხა ვის უსმენ ესეო და ლექსებს უსმენ თქო მე არ სირანო. მონუსხული რა ხა ხა გეტყვით, აი ნახეთ. ნახეთ ვინ არის ბასა. ბასა. თუ ყველაფერი უკვე ითქვა, კოცნა რა არის? კახა გახსოვს? დაპირებაზე ბეჭდის დასმა, ფიცის დადება, წამიერის მარადისობად გამოცხადება. პეპლის ფრთასავით უნაზესი ერთი შეხება საიდუმლოა ბაგებაგეს ჩუმად რომ ამცნობს ამ წამისათვის დამიჯერე ყველაფერს დავთმობ. აი მაინც პოეტია, მეც რაღაც პოეტი ვარ. არის, არის შეშია. ერთი წუთი დაგჭა. არის ჩვეულებრივია კავტომანე, მოდი პიესას კონკურსზე გადავიდეთ. კონკურსზე? კი ბატონო. რომელიც 3-ში ცხადდება, თუ არ ვთქვი 3-ში. 3-ში დაიწყება პიესების მიღება, ეძღვნება მიხეილ თუმანიშვილს. დიახ. ეს იქნება ქართული პიესები. კონკურსია იცი, მაგრამ მაინც განმეორდა. მაინც კიდე ერთხელ შევახსენო, დიახ. თუმანიშვილის ფონდი ატარებს ყოველწლიურად ორ კონკურს, ქართულ პიესას და თარგმნილ პიესას. ეხლა გვაქვს ქართული პიესების კონკურსი, რომელიც 3 მარტს მიიღებს პიესებს, მარტის ბოლოს დამთავრდება. და პიესები რომელიც შემოვა ამ კონკურსზე რეგიონული თეატრების ფესტივალი წაიღებს დასადგმელად ღია სივრცეში რა ფორმით და როგორ არ ვიცი შეიძლება აი ჩიტკა კითხვა იყოს პიესების ცოტა მხატვრულ ფორმაში შეიძლება დადგმა ოღონდ ახალგაზრდა რეჟისორები არჩევენ და დადგამენ რომ აი ესეთნაირად მიეძღვნება ისე ბატონ მიშას და დათქმა არის უნდა იყოს რამდენი პერსონაჟი უნდა იყოს ერთი მოქმედება და 4 4 საკმარისია სავსებით იმის სათქმად რის თქმაც გინდა სავსე აი ესეც თუ მარ ყავდა დღეს დიდი მადლობა ხალხთან მაანას მოგზაურობისთვის ჩვენ დავამთავრეთ მე მგონი ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა თქვენ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის